ძვირფასო გულშემატკივრობა ვიწყებთ პირდაპირ რეპორტაჟს თურქეთიდან ქალაქი ანტალია მორიგი. ამხანაგური შეხვედრა ბათუმის დინამო უზბეკური სოგდიანას წინააღმდეგ. დღევანდელ რეპორტაჟს გავუძღვებით ჩვენ, მე გიგა ჯიჯავაძე და ბესი ჩიბურდანიძე. მოგესალმებით ძვირფასო მოგწებლებო საღამოს ეთერში. დომინაცია აშკარაა პირველ წუთებში უზბეკური კლუბის. და გოლითაც დასრულდა ეს შეტევა. 1-0 მატჩის მე-7 წუთზე დაწინაურდა უზბეკური სოგდიანა. განმაღალი ფეხბურთელი გახდა გადადენი გოლის ავტორი ნომერი 90. ჯაფარიძის პასი საჯარიმოს მისადგომებთან გაკეთდა. შეიძლება გაგრძელება ამერში, შეიძლება კარში დარტყმაც და დამატებაც შეიძლება. აქ უნდა გასულიყო გოლი, აქ მე რამდენი ეპიზოდია უკვე გოლის ეხლა ნამდვილად. გატანის რეალური რამდენიმე შანსი გააფუჭეს ბათუმელებმა უფრო მარტივად. აი ეს ყველაფერი უკვე კარგად არის გამოგდის თამაში, თავარი დაცვაში ვიყოთ ყურადღებით. კუპატაძე. აი ეს თამაში არ შეიძლება. არ არის ეს მეტი ყურადღება მართებდა. გავიდა მეორე გოლი გავიდა ისევ ჩვენი შეცდომით ზოიძე იყო თუ ჯაფარიძე უფრო ჯაფარიძე იყო თუ არ ვსწრები გურამ ჯაფარიძე შეცდთან მოდაში და შემდეგ უკვე იწყება უზბეკეთის ჩემპიონატი. ეხლა ისმაილოვი გამოვიდა კარიდან სუდად და გინაღამ დაახმედრეს იქვე. ვასტილოვდა. იყო იკუთხოვიდან ჩამოძებდა მეკარის შეცდომა. წულუკიძე კარგია, ზუსტი პასია გასაკეთებელი და აქ გოლის გატანა შეიძლებოდა. კირკიტაძე იყო ძალიან ახლოს გოლის გატანასთან, მაგრამ ერთი მანძილი დაცდა. იყო ამის რეალური შანსი. გამოვიტანოთ რამენაირად დაასრულა აქ საჯარო. 3 წუთი დაუმატებია. საც. მატჩი დასრულდა მეტოქის გამარჯვებით 0-2 დამარცხდა დინამო. შემდეგ მატჩს როგორც უკვე გითხარით 20 თებერვალს ვითამაშებთ. საღამოს იქნება საერთოდ ეს მატჩი. ამ ყველაფრის შესახებ ინფორმაციას ჩვენი ტელევიზიის, ასევე დინამო ბათუმის სოციალური რესურსების საშუალებით მიიღებთ. მადლობა რომ გვიყურებთ.